რა, გამჭვირვალე ხელი მაქვს? რა, მოდი. მართლა რენდომია, ჩვეულებრივი გამოფენილია, ხო? კაი, ეხლა მინდა რომ ერთი ხელი ასე აწიოთ და ერთი ნებისმიერი რენდომ შემთხვევითი მხარე უნდა მიადოთ რა და მე ვეცდები დავინახო თქვენი ხელის ქვეშ რა ხდება. და რამდენი ამოვიდა. ანუ ესე მივადო ზემოთ კი, ისე რომ არც თქვენ იცოდეთ. კი, აი, მე არ ვიცი არაფერი, ხო? აჰა. და ეხლა ვეცდები დავინახო რა. ზემოდან რაც მიდევს, ის თუ ქვემოდან? ზემოდან, ზემოდან. მგონია რომ ორ წამი 1 2 3-ია. სამი? სამი. რანაირად ხო? ჩა, გამჭვირვალე ხელი მაქვს? აბა რა? აბა კიდე რა? აბა მაინც ე. მოიცა, კაცო. აჰა. აი გავიხედები. აჰა. და ნახო? ხო. ექვსი არ არის, მაგრამ ბევრია. ხუთი უნდა იყოს. აბა ნახეთ. კაი, ხო არ გადაობ, რანაირად, ხელი მიჭირა. ორივეჯერ სამი რო ყოფილიყო, ვიფიქრებდი რომ სულ სამზე დგება მეთქი, მაგრამ როგორ? ერთიც. ერთიც, აბა. შევყევი. აბა? კაი. კაი, კაი. აჰა. ორი წამი. ექვსი.